მოგესალმებით ჩემო საყვარელო მაყურებლებო. ისევე როგორც ჩემი სხვა ვიდეოები, დღევანდელი ვიდეოც ეხება სისუფთავეს. დღეს მე თქვენთვის ვიქნები მრეცხავი ვარდო და ვისაუბრებ ტანსაცმლის რეცხვაზე. ჩემი აზრით ეს არის ერთი შეხედვით მარტივი, მაგრამ ამავე დროს ძალიან ვრცელი თემა და აქვს ძალიან ბევრი პატარა ნიუანსი. დღეს დახლებზე გვხვდება ძალიან დიდი არჩევანი და წარმოებლები გვთავაზობენ ბევრ განსხვავებულ პროდუქტს. პირველი რაც მინდა გირჩიოთ, მიაქციოთ ყურადღება წარმოებელს, რადგან მაგალითად მესამე მსოფლიოს ქვეყნებში წარმოებულ პროდუქციას ყოველთვის ჯობს ევროკავშირის ქვეყნებში წარმოებული პროდუქცია, რადგან მათ ხარისხის უფრო მკაცრი კონტროლი აქვთ გავლილი. დავიწყოთ სარეცხი საშუალებებით. ისინი გვხვდება ფხვნილის სახით, გელის სახით და კაფსულების სახით. რა განსხვავებაა მათ შორის? დღეს შევადაროთ სამი კრიტერიუმის მიხედვით. ეს არის შეფუთვის მოხერხებულობა, ეკონომიურობა და ეფექტურობა, ანუ რამდენად კარგად რეცხავენ ისინი. გელის შემთხვევაში შეფუთვა ძალიან მოხერხებულია, აქედან არ გადმოგვესხმება და არც არაფერი დაგვეყრება, ფხვნილისგან განსხვავებით აქვს დოზირების სისტემა და ზუსტად შეგვიძლია მოვზომოთ რამდენი ხსნარი ჩავასხათ სარეცხ მანქანაში. ფხვნილის შემთხვევაში ფხვნილის შეფუთვა ნაკლებად მოხერხებულია ჩემი აზრით, მას სჭირდება ასევე განსაკუთრებული პირობები, არ მოსწონ ზედმეტი ტენი, რადგან შეიძლება დაინამოს და შეწებდეს. თუმცა ამ შემთხვევაში შეიძლება ქალური მოხერხებულობის გამოვლენა და ჩვენ თვითონ შევიქმნათ ესეთი პატარა ყუთი, რომელსაც ექნება ჰერმეტული თავსახური, ექნება ჭიქა, ამიტომ ვიტყოდი, რომ გელის შემთხვევაში აბსოლუტური უპირატესობა არ აქვს მის შეფუთვას. რაც შეეხება კაფსულებს, ისინი ძალიან მოხერხებულია, რადგან ჩვენ აქ გვაქვს ერთი მზა დოზირებული გამოყენება. დადგა ეფექტურობის შეფასების ჯერი, მაინც რომელი სარეცხვის საშუალება რეცხავს უკეთ. აქ არ გვაქვს ერთი პასუხი, რადგან ყველას აქვს თავისი დადებითი და უარყოფითი მხარე. სარეცხი გელები ძალიან სწრაფად იხსნებიან დაბალი ტემპერატურის წყალშიც კი, ხოლო სარეცხი ფხვნილის გრანულებს სჭირდებათ უფრო ცხელი წყალი და უფრო ხანგრძლივი რეჟიმი. რაც შეეხება კაფსულებს, მის სექციებში მოთავსებული არის გელისებური მასა, რომელიც საკმაოდ ძლიერ დაბინძურებასაც ერევა და სწრაფადაც იხსნება წყალში, მაგრამ ინსტრუქციის მიხედვით მათაც სჭირდებათ არანაკლებ 40-წუთიანი რეცხვის რეჟიმი. რაც შეეხება ეკონომიურობას, ვერ ვიტყვი, რომ რომელიმე ერთი საშუალება მეორეზე უფრო იაფი ჯდება. ჩემი აზრით, თუ ყველა საშუალებას მოვიხმართ წარმოებლის ინსტრუქციის შესაბამისად, დაახლოებით ერთადიგივე ხარჯებზე გავდივართ. მე პირადად ვუშვებ ხოლმე ესეთ შეცდომას, რომ გელი სინამდვილეში ეკუთვნის ცოტა რაოდენობით და მე ცოტავება და ვამატებ. ფხვნილი პირიქით, რეკომენდაციის მიხედვით, ბევრია საჭირო და მე ბევრება და ვაკლებ. კაფსულების შემთხვევაში კარგია, რომ აქ არის უკვე მზაულუფები, მაგრამ აქვს ერთი ნაკლი, ის რომ მცირე მოცულობის სარეცხზე თუ ჩვენ გვინდა გავავლოთ 1-2 მაისური, ამ შეფუთვას ვერ დავშლით და გვაქვს არამიზნობრივი ხარჯი. აქვე დავამატებ, რომ სარეცხი ფხვნილი ასე თუ ისე აუხეშებს სარეცხს და მოითხოვს დამარბილებლის დამატებას. ზოგჯერ ესეთ კაფსულებს აქვთ მესამე სექცია, სადაც მოთავსებული არის კონდიციონერი, რაც ასე თუ ისე ამ პროდუქტის ერთ-ერთი პლუსია. ვისაუბრე ამ ყველაფერზე და ეხლა დადგა ჯერი გამოვიყენოთ დასკვნა, რომელი სარეცხი საშუალება უნდა გამოვიყენოთ ჩვენ სახლებში. პირადად მე ვფიქრობ, რომ ეს ყველა სამივე საშუალება არის საჭირო ოჯახში და უნდა გამოვიყენოთ კომბინირებულად. ანუ როგორ, რა შემთხვევაში ვიყენებ მე გელს? როდესაც მაქვს მსუბუქი დაბინძურება, რეცხავ მოკლე რეჟიმზე ან გრილ წყალში, ამ შემთხვევაში ძალიან კარგად მეხმარება გელი. როდის ვიყენებ სარეცხ ფხვნილს? მაგალითად, თუ მაქვს განსარეცხი საოჯახო ტექსტილი, კირსახოცები, თეთრეული, თეთრი პერანგები, რომელთაც არ ეშინიათ მაღალი ტემპერატურის და ვთავ ხანგრძლივ რეჟიმზე. კაფსულებს ვიყენებ, როდესაც მაქვს გამზადებული ტანსაცმლის სრული ჩატვირთვა, მაქვს საშუალო ან ძლიერი დაბინძურება. ამ შემთხვევაში ის ძალიან კარგად უმკლავდება დასმულ ამოცანას. რეცხვის ხარისხის გასაუმჯობესებლად ჩვენ გვეხმარება სხვადასხვა სახის მათეთრებლები, ლაქების ამოყვანები და კონდიციონერები. ტანსაცმლის კონდიციონერის ფუნქციაა დაარბილოს ტანსაცმელი, მიანიჭოს სასიამოვნო სურნელი, გააადვილოს დაუთოვება, აქვს ანტისტატიკის ეფექტი და ხელს უშლის შემდგომში ტანსაცმლის სწრაფ გაჭიჭყიანებას. მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ამ საშუალებებს აქვთ რთული ქიმიური შემადგენლობა და არომატიზატორებთან ერთად იწვევენ სხვადასხვა ალერგიულ რეაქციებს, სასუნთქი გზების გაღიზიანებას, თავის ტკივილებს და მაქსიმალურად შევარჩიოთ საშუალებები ბუნებრივი შემადგენლობით.
პირადად მე ყოველი გარეცხვის შემდეგ მაინც კიდევ ერთხელ თავ დამოუკიდებლად გავლების რეჟიმს და თუნდაც იგივე კონდიციონერს ვანაცვლებ ჩვეულებრივი 6-9%-იანი ძმრით, რომელიც ძალიან კარგად აახლებს კიდევაც ფერებს, კლავს ბაქტერიებს და არბილებს ტანსაცმელს. აქვე მოგცევთ პატარ-პატარა მოკლე რჩევებს. უშუალოდ რეცხვამდე უნდა ჩავატაროთ მოსამზადებელი სამუშაოები. ტანსაცმელი უნდა იყოს გადარჩეული ფერისა და ქსოვილის ტიპის მიხედვით. პირადად მე ვფიქრობ, რომ შობს რამდენიმე კალათი გქონდეს, სადაც თავიდანვე განცალკევებულად ჩავყრით ტანსაცმელს. რეცხვისას თეთრი ტანსაცმელი ფერადისგან უნდა იყოს დაცალკევებული, თუმცა ეს არ ნიშნავს, რომ ყველა ფერადი ტანსაცმლის გარეცხვა შეიძლება ერთიანად. მაგალითად, სინთეტიკური ქსოვილებისთვის ოპტიმალური ტემპერატურაა 40-60 გრადუსი, ხოლო დელიკატური ქსოვილები ირეცხება 30 გრადუსზე დაბალ ტემპერატურაზე. ვინ არის ჩვენი დამხმარე სწორად გარეცხვაში? რა თქმა უნდა, ტანსაცმლის იარლიყები. მაგალითად, ეს ნიშანი მიუთითებს იმაზე, რომ შეიძლება მხოლოდ ხელით რეცხვა. ეს ნიშნავს, რომ უნდა გააშროთ ჰორიზონტალურ მდგომარეობაში. რადგან ნიშნები ბევრია, ვიდეოს დაბლა დავდებ ფოტოს, სადაც იქნება მითითებული ყველა ნიშნის განმარტება. რეცხვამდე უნდა მოხდეს ლაქების დამუშავება ადგილობრივად. ცხიმის ლაქები ტანსაცმლიდან საკმაოდ კარგად ამოყავს ჭუჭყვის სარეცხ სითხეს. სხვა შემთხვევაში ვიყენებ სპეციალურ ლაქების ამოყვანებს. სასურველია ტანსაცმელი რეცხვის წინ უკუღმა გადმოატრიალოთ, რადგან ღილებმა და ელვა შესაკრავებმა შესაძლოა ქსოვილი დააზიანოს. შარვლებს აუცილებლად უნდა შევუკრათ ელვა. ტანსაცმელი უკუღმადაც ჩვენივრად ირეცხება და მზეზე გაფენის დროსაც უმჯობესია გადმოტრიალებული იყოს, რომ ნაკლებად გახუნდეს. მოსამზადებელ სამუშაოებს ასევე მიეკუთვნება ჯიბეების შემოწმება, განსაკუთრებით ეს ეხება ბავშვების ტანსაცმელს, სადაც ძალიან ბევრ საინტერესო რაღაცას აღმოაჩენთ. შიდა თეთრეული და წინდები მოათავსეთ სპეციალურ ტომარაში. ასე თქვენ არ მოგიწევთ გაფანტული ცალცალი წინდების ზებნა მთელ ტანსაცმელში. ზოგადად, კარგად რომ გაირეცხოს ტანსაცმელი, სარეცხის მანქანა არ უნდა იყოს გადაწვირთული. ტანსაცმელს უნდა ჰქონდეს სივრცე სამოძრაოდ. სარეცხი არ უნდა შევდოთ ბაკეცილ მდგომარეობაში, უმჯობესია გავშალოთ. არ გავრეცხოთ საცურაო კოსტიუმები სარეცხის მანქანაში. ლატექსისა და სპანდექსის მასალისგან დამზადებული სამოსი სარეცხ მანქანაში იწელება. ფერადმა ტანსაცმელმა ფერის შენარჩუნება ხანგრძლივად რომ შეძლოს, რეცხვის დაწყებამდე შეგიძლიათ ტანსაცმელს მარილი მოაყაროთ, ან გამოიყენოთ გავლების რეჟიმი და 200 გრამ ძმარში გახსნილ 1 სუფრის კოვს მარილთან ერთად გაავლოთ. როგორც ვახსენეთ, ძმარს ხშირად ვიყენებ კონდიციონერის ნაცვლად გავლებისას, ასე ფერები უფრო კაშკაშდება. დღეს დავასრულე რეცხვის თემის განხილვა. როგორც ყოველთვის ვცდილობ, რომ ჩემი ვიდეოები იყოს თქვენთვის საინტერესო და ინფორმატიული, თუ მე ეს გამომივიდა, გთხოვთ არ დაიზაროთ და მოიწონოთ ეს ვიდეო, ხოლო შემდეგი თემების სანახავად გამოიწეროთ ჩვენი არხი. მომავალ საინტერესო შეხვედრამდე.